რამდენიმე ხნის წინ ხუნდა მაგალთან მაგალთან კამათის მეუბნებოდი სპილენძით გადაგეხურათ მეთქი და არა სპილენძზე მიმტკიცებდნენ ისეთი გულწრფელათა ისეთი ისე შუბლის ძარღვი არატოკებიათ ისე სპილენძ შუბიაო ესეთი თეთრი აცინკოვანი ჟესტი მომიწევეთ ანუ უსული კაიმესის ბარბარიზმისთვის Asia Pasebs Gelatis Drobiti Gadahuru Samushaops Mokalake Vachtang Siharulize Romelits Achpotebas Vermalaus Gelatis Samonestro Complexida Saukunovani Preskebik Lav Saptris Kosha Ramdenimits Liani Restaurati Shemdeg Historiuli Zeglis Sahuravis Natsils Kulav Rehabilitatia Shirdeba Komareopis Kauaresebis Tavidan Asetsiloblat Isakla Tunukis Sapariti Hureba Ramats Sazogadubashi Achpoteba Gamoitsuyam აბსკრილი რო არ ფრესკები ნახეთ საღებავები ჩამოწერილი ცივა და თვითონ ამბობენ ესენი რესტავრატორები რომ შეუქცევად გამოუსწორებელი დაზიანებები მიიღო იმის აღდგენეს უკვე შანსი აღარ არსებობს ეს ოქროს საბადო გვაქვს ქონდა და არ უნდა გვეფეთქებია გელათი გვაქვს და ასე არ უნდა გადაგვეხურა ასე არ უნდა მოგესპო ფრესკები არ უნდა გაგვენათ გუძებიო და ძალიან ცუდ დღეში ვარ სამუშაოებს დაგვიანებულად აფასებს ევროპა ჩვენი სახლიას დამფუძნებელი თორნიკე ბარათაშვილი. მისი თქმით, იმპირებმა, რომლებიც რესტავრაციაში იღებენ მონაწილეობას, უნდა აღიარონ, რომ აქ უფრო მეტი პრობლემებია, ვიდრე ეს კრამიტის დაზიანებაა. ინფილტრაციისგან დაზღვეული არ იყო შენობა, მით უმეტეს რომ ზამთარი მოდის, ზამთარმა დააზიანა კრამიტები, შესაბამისად გამოკვეთა პრობლემა, თორემ კრამიტი აქ არ შეიძლება იყოს ერთადერთ პრობლემად მოცემული. ამიტომ ერთი საკითხი არის ხარისხი, რა ხარისხის შესრულდა სამუშაოები, მეორე საკითხი არის სამუშაოების, ასე ვთქვათ, სამუშაოების პროცესში გამოყენებული მასალები და ასე შემდეგ, მაგრამ ამას რო ყველაფერს თავი დავანებოთ, ჩვენ მივდივართ იმ ეტაპამდე, როდესაც ზამთარი დადგა, დაპირება ვერ შესრულდა სრულად, შენობა გუმბათის გარდა იყო ეს ნათქვამი, რომ გადაიხურებოდა, არ გადაიხურა და უკვე პრაქტიკულად სახვეწარი გახდა ის, რომ დასავლეთის კაფთა მინიმუმ, რაც იყო ყველაზე კრიტიკული ადგილი, საიდანაც ყალმა გაჟონა ყველაზე ბოლოს, ეს გადახურულიყო დროებითად. და სამწუხაროდ ჩემთვის გაუგებარი მიზეზების გამო საერთოდ ამ ფრთის გადახურვა პროექტში არ მოხდა. თორნიკე ბარათაშვილის განცხადებით გელათის რესტავრაციაში გადახდილია მილიონობით ლარი, ის რისკების თავიდან აცილებაზე საუბრობს და ყურადღებას ამახვილებს ფრესკების მდგომარეობაზე. ფრესკების დაზიანება არის ალბათ აქ ყველაზე უფრო ცენტრალური საკითხი, იმიტომ რომ ხლა რაღაცებს ეშველება, მაგრამ არ ეშველება მაგალითად მე-16 საუკუნის ფრესკებს, რომლებიც უბრალოდ ახლა მაგის რეაბილიტაცია წარმოუდგენელი ამბავია, ხო? რა თქმა უნდა, ეს გეგმაზომიერი, გარკვეული მიზნობრიობით ჩატარებული სამუშაოებით შესაძლებელი იქნებოდა, თუკი ჩვენ ვაპირებდით რეაბილიტაციას. რეაბილიტაცია ნიშნავს არსებული შენარჩუნებას, რა თქმა უნდა, და მდგომარეობის გაუმჯობესებას, ხო? რა ჩვენ რა მივიღეთ? არსებული ვერ შემინარჩუნებთ, მდგომარეობა გაუარესთ. მოართ კონდიციაში, როდესაც 70-იან წლებში გადახურული თუნუქი უკეთესად იცავდა კომუნისტების დროს ტაძარს, აი ამის აღიარება გვიწევს, ვიდრე დღეს ჯერ კრამიტი და შემდეგ უკვე ეს დროებით გადახურვა საკმაოდ საეჭვოარი, რას იზამს სამთარში. ფრესკების სრულად აღდგენა შეუძლებელია, განაცხადა მეგატივი ჟურნალისტთან საუბრისას კედლის მხატვრობის კონსერვაციის სპეციალისტმა მარიამ საღარაძემ. მისი თქმით, საუკუნოვანი ფრესკები ნამდვილად დაზიანებულია და ამ ეტაპზე დაზიანების წყაროს მიკვლევა და შიდა ტენიანობის დარეგულირება მიმდინარეობს, რაც დაწყებულ პროცესს გარკვეული პერიოდით შეაჩერებს. ამჟამად მიმდინარეობს გარემომ პირობების მონიტორინგის სისტემის დამონტაჟების პროცესი. ჩვენ სენსორებს ვამონტაჟებთ, რომელთაც შესაძლებლობა იქნება ტემპერატურისა და ფარდობითი ტენიანობის მონაცემების შეგროვება. ეს არის გრძელვადიანი პროცესი. დარჩება ეს სენსორების სულ მცირე ერთი წელი, რათა მთლიანი სეზონების სრული ინფორმაციის აღება მოხდეს. შემდეგ ეს მონაცემები უნდა დამუშავდეს და შესაბამისი რეკომენდაცია გაიცეს, თუ როგორი მდგომარეობა არის. არამარტო გელაც ეხება მთელ მსოფლიოში, ძეგლებში. პირველი, რატომაც არ უნდა დაზიანდეს კედლის მხატვრობა და მიზეზი არის, რომ არსებობს დაზიანების წყარო. ამ შემთხვევაში ჩვენთვის დაზიანების წყარო მნიშვნელოვანი დასავლეთი კლავის მაგალითზე იყო წყლის ჩადინების პროცესი, რომელიც ამჟამად დროებითი პრევენციული ზომების განხორციელების შემდეგ ამჟამად ჩანს, რომ შეჩერებულია. თუკი წყარო არ იქნება, ასეთი სახით დაზიანებას არ მივიღებთ. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ დროთა განმავლობაში ისევე როგორც ყველა მასალა დეგრადირდება,
ჩვენი როგორც კედრის მხატვრობის კონსერვატორების მთავარი მიზანი არის რომ ეს პროცესი მაქსიმალურად შევანელოს. Მიმდინარე სამუშაოებსა და მათ მნიშვნელობაზე კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს პრესსამსახურის უფროსი ბექა ბარამიძე საუბრობს. Ამჟამად გელათის ღვთისმშობლის სახელობის ტაძარზე მიმდინარეობს დროებითი გადახურვების მოწყობის მესამე ეტაპი, რომელიც ითვალისწინებს ტაძრის კლავებზე თუნუქის მყარი გადახურვების მოწყობას. ამ სამუშაოების შესრულება ჩვენ შემსრულებელ კომპანიას მოთხოვეთ მოახლოებული ზამთრის პირობებში წყლის ინფილტრაციის თეორიული რისკის გამოსარიცხადაც კი რამდენადაც აი ამ სამუშაოების შესრულების შემდეგ ტაძარში ნალექის ჩადინების რისკი იქნება მაქსიმალურად ასე ვთქვათ თავიდან აცილებული და ჩვენ აი ამ მომდევნო რამდენიმე თვეს რომელიც კრიტიკული თვეებია უხნალექიანი შეგვიძლია დარწმუნებით ვთქვათ ის რომ ტაძარი და ტაძრის ინტერიერი და მისი კედლის მხატვრობა ახალი რისკებიდან იქნება სრულად დაცული. Მისი განცხადებით გადასახური მასალა რომელიც ლაბორატორიულად შემოწმებული იყო წყალმა მაინც დააზიანა ის რესტავრაციის პროცესში დაშვებულ შეცდომებზე საუბრობს და მათ გამოსწორებაზე ამახვილებს ყურადღებას. კედლის მხატვრობის დაზიანება ეს გახლავთ შედეგი იმისა რაც სახურავის მოწყობის სარესტავრაციო პროცესში დაშვებულმა არა ასე ვთქვათ გამიზნულ პროცესებმა გამოიწვია. შესაბამისად ამის შესახებ სამართლებრივი პასუხისგებლობა ცხადია ამ შემთხვევაში სამსჯელოა შეიძლება თუ არა განისაზღვროს, მაგრამ ამ შემთხვევაში იმ ხარისხობრივი ცდომილებებიდან რაც სარესტავრაციო პროცესს დაუკავშირდა პასუხისგებლობა მთლიანად აიღო შემსრულებელმა კომპანიამ. წინასწარ განსაზღვრა იმისა, რომ ტაძრის ინტერიერში მოხდებოდა წყლის ინფილტრაცია, იყო აბსოლუტურად რთულად განსაზღვრი, რამდენადაც კრამიტი, რომელიც მოეწყო ლაბორატორიული კვლევის და დასკვნის შესაბამისად, იყო ხარისხობრივად აბსოლუტურად ასე ვთქვათ შესაბამისობაში და კრამიტს ზარები და დაზიანებები არ უნდა მიეღო, შესაბამისად მას არ უნდა გაეტარებინა წყლის გარკვეული რაოდენობა. ზამთარი, რომელიც ყველაზე დიდი საშიშროებაა სამონასტრო კომპლექსისა და საუკუნოვანი ფრესკებისათვის, გელათში უკვე დადგა. ტაძრის თუნუქით გადახურვა დეკემბრის ბოლოსთვის უნდა დასრულდეს, თუმცა რამდენად შეძლებს ის საუკუნოვანი ფრესკების ჩამოშლის პროცესის შეჩერებას, ეს ჯერ კიდევ უცნობია, ისევე როგორც არავინ იცის, როგორი იქნება უმნიშვნელოვანესი ისტორიული ძეგლის საბოლოო იერსახე.